scola. გამარჯობათ მშობელთა სკოლა ეთერში მოგესალმებით გადაცემას პირდაპირ ეთერში მანანა მახარაძე უძღვება და შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომრებს ეს არის 240-91-92 და 240-92-92 წინას ახალწლ დღეებია ჩვენ წინასწარ გილოცავთ დამდეგ ახალწელს ყველა მშობელს ყველა ბავშვს ვუშურებთ ჯანმრთელობას იმიტომ რომ ერთად უნდა იყვნენ კარგად აუცილებლად და ვეცადეთ დღევანდელი თემა შეგვერჩია დაავადების შესახებ კი არა შეიძლება დავარქვათ რომ ეს იყოს შედარებით მსუბუქი თემა ვიდრე დაავადება მაგრამ ძალიან სერიოზული თემა ეს არის უსაფრთხო სახლი როგორ შეუქმნათ ბავშვს სახლში ბინაში ისეთი გარემო რომ ის გაიზარდოს და განვითარდეს უსაფრთხოდ სახლში ყველაფერი შეიძლება მოუვიდეს ბავშვს ჩავარდეს აბაზანაში აუსრიალდეს წყალში აბაზანის წყალში აუსრიალდეს ფეხი და გაიტეხოს თავი მიიღოს დამწრობა ცეცხლით მდუღარი ჩავო ვარდოს სიმაღლიდან კიბიდან და გადავარდეს ფანჯიდან ყველაზე დიდი საშინელება გამოდის რომ გარემოში ძალიან ბევრი საფრთხე აქვს ადამიანს და ბავშვს განსაკუთრებით ზოგადად გარემოში მაგრამ ბინაში სადაც ის ცხოვრობს იბადება და შემდეგ ვითარდება ყველაფერი თავმოყრილია ერთად ძალიან პატარა სივრცეში ქალბატონო ნანა შევახსენებთ ჩვენს მსმენელს რომ ჩვენ დღეს კონსულტაციას გაგვიწევს კლინიკა ციტობეიბის პედიატრი ნანა ტეფნაძე გამარჯობა ნანა მსუბუქი ახლა ეს თემა თუ საკმაოდ სერიოზული მე ვიტყვი ვითომ წინას ახალწლს მსუბუქი არის მაგრამ საკმაოდ სერიოზული ეს თემა საკმაოდ სერიოზულია მინდა გითხრათ რატომღაც ყოველთვის ვამახვილებთ ინფექციებზე და დაავადებებზე და ასე შემდეგ ყურადღებას და აი ეს ძირითადი მიზეზები კი გრჩება უყურადღებოდ. რამაც შეიძლება მოგვცეს პრობლემა, დაგვიავადოს ბავშვი, ან დაგვისახიჩოს ბავშვი. დღევანდელი ჩვენი გადაცემა არ იქნება კითხვა პასუხის რეჟიმში, ჩემი მხრიდან უფრო საუბარი იქნება და მინდა ზუსტად თქვენ ახლა სიტყვა წაგართვა და გითხრა, რომ როდესაც ადამიანი ქალი გადაწყვეტს რომ გააჩინოს ბავშვი, მას აქვს მთელი 9 თვე იმისათვის, რომ ვიდრე ბავშვი დაიბადება, რომ იფიქროს თემაზე და შემდეგ კიდევ 6 თვე ვიდრე ბავშვი დაიწყებს ცოცვას. ანუ რომ მოემზადოს და მომზადოს უსაფრთხო სახლი შეუქმნა და უსაფრთხო გარემო შეუქმნათ ბავშვს. საერთოდ ზოგადად უსაფრთხო სახლი, უსაფრთხო გარემო, ეს არის აუცილებლად გათვლა ზუსტად იმის, როგორ მოუწყოთ ბავშვს ოთახი, ჯერ თავის პირადი ოთახი, სადაც ის უნდა გაიზარდოს. საწოლი რომელშიც წევს, ეს პირველ დღეებში, რომელიც ძალიან მარტივია ჩვენთვის, ვინაიდან დაახლოებით 5 თვემდე, 60 თვემდე უფრო სწორად ბავშვი არ მოძრაობს და აი შემდეგ იწყება უკვე ჩვენთვის თავგადასავლების პერიოდი. მაგრამ ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ ყველა ასეთ საწოლს აქვს იქეთაკეთ თაროები, საიდანაც რამე შეიძლება ჩამოვარდეს. შემთხვევისგან არავინ არ არის დაზღვეული. ყველაფერზე უნდა იფიქროს. რა თქმა უნდა, ამიტომ ჩვენ ეს მომენტები განვიხილოთ ასაკთან ერთად. რა აი ყველა ასაკს აქვს თავის საფრთხე. რომელ ასაკში რა საფრთხეა მოსალოდნელი, როგორ უნდა დავიცვათ ეს ბავშვი ამ საფრთხეებისგან და ზოგადად როგორ მო უწყოთ მას უსაფრთხო გარემო და გაზარდოს შობლის ვალდებულება. ეს არის შობლის ვალდებულება, დიახ. მოდით დავიწყოთ ექედან. საიდან იწყება ჩვენი სახლი? ჩვენი სახლი იწყება კარებიდან. და რომელია ყველაზე სახიფათო ადგილი? და ყველაზე სახიფათო ადგილი ეს არის სამზარეულო. ანუ სამზარეულო, სადაც თავმოყრილია აბსოლუტურად ყველა საფრთხის შემქმნელი ნივთი. თუ ეს იქნება წყალი, გასქურა, ბასრი ნივთები, ასევე დენის ჩამრთველი. რასაც შეფსელს ჩვენ ქართულად ქვეებია დენცქვიდი. ჩვენ ახლა რა დაუძახოთ? ჩამრთველი, მოდი ესე ვთქვა. შტეპსელი, რომელიც აუცილებლად დახურული უნდა იყოს და არ უნდა იყოს ჯერ ერთი. ნუ ამაზე კიდე ცალკე ჩვენ უბრალოდ ჩამოვთვალოთ. და გარდა ამისა, ყველა ოჯახის წევრი არის სამზარეულოში. დღის მეტ მონაცემსა დროს ატარებს სამზარეულოში. შესაბამისად სამზარეულოში მშობლებთან ერთად ძიან ბავშვებიც. ამიტომ ძალიან დიდი ყურადღება გვმართებს მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ საქმიანობთ, ძალიან დიდი ყურადღება გვმართებს, რომ ბავშვებს მივაქციოთ ყურადღება. ვინაიდან ჩვენ იმაზე ვსაუბრობთ, რომ შეიძლება ბავშვს რამე სახიფათო შემთხვევას, ხიფათი შემთხვევას ოჯახში და ხშირად ყველა ოჯახის წევრები უფრო სამზარეულოში ვარ და ბევრი სახიფათო მომენტის შემცველი რაღაც რაღაცეები სამზარეულოშია. მოდით ისე ვთქვათ, პირველ რიგში
ის რომ ოჯახში უნდა იყოს პირველი დახმარების ყუთი, ფაქტია. სად უნდა იყოს შენახული ეს პირველი დახმარების ყუთი? სამზარეულოში, იქ სადაც პირველად ხელმისაწვდომია და აუცილებლად გვემახსოვრება, რომ ერთი და იგივე ადგილზე კვიდეს. ყველა ოჯახის წევრმა იცის ეს პირველი დახმარების ყუთი. პირველი დახმარების ყუთში აუცილებლად უნდა იყოს ფანარი, აუცილებლად უნდა იყოს თოკი, აუცილებლად უნდა იყოს ასანთი, ქაღალდი, ამ ქაღალდი, რომელზედაც დაწერილია ტელეფონის ნომრები. პირველად ეს არის სახანძრო, სასწრაფო დახმარება და ადამიანების, ვინც არის ოჯახის ყველაზე ახლო ადამიანები, ვინ შეიძლება დაგვჭირდეს და დაგვახმაროს ამ მომენტში. შეიძლება ტელეფონის ნომრების ამოგივარდეს თავიდან. დიახ, ეს არის აუცილებელი. პირველი აუცილებელი წამლების და წამლების პატარა შეკრა ამ ყუთში. ყოლობი, სადაც ყუთის, სადაც იქნება პირველადი მოხმარების, ეს იქნება მარლა, ეს იქნება სპირტი, იოდი, წყალბადის ზეჟანგი თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დიახ. და კარგი იქნება თუ შენახული იქნება სამზარეულოში ეს ადგილი ეცოდინება ყველა ეს ადგილი იმას ვის დარჩეს შეიძლება დარჩეს ბავშვთან სახლში ესე იგი ეს ეცოდინება ეს შეიძლება იყოს დედა мама ბებია ბაბუა ძიძა რეპეტიტორი დიახ ვის შეიძლება ეს შეიძლება იყოს დარჩეს ბავშვთან რამე მოხდეს და იცოდეს სადაც რო ეს ყველაფერს რა შეიძლება ესე იგი შემთხვევის ბავშვ სამზარეულოში რომელია ყველაზე სახიფათო ყველაზე სახიფათო ნივთი ეს არის ბასრი ნივთი თუ ისა რა ქვია შეიძლება დანადგარი მე მგონი რომ ქურა გასკურა, მითუმეტეს გასკურა, როცა წყალთან ახლოს არის. ეს არის ყველაზე საშიში. ბავშვებმა ძალიან ხშირად იციან გასკურაზე, გასკურის ჩამთველებით თამაში. მათ შორის სინათლით, მათ შორის თვითონ ჩამთველის გასკურის, ამიტომ აუცილებელია გასკურას აქვს თავისი დამცავი, ზემოთ მილზე დამაგრებული, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს ჯაკეტილი, ვინაიდან შეიძლება ბავშვმა ისე მოულოდნელად გაგვიხნას, რომ ჩვენ ეს ვერ გავიგოთ და ერთი ასანთის გაკვრა საკმარისი იქნება. და უკვე ძალიან ცუდი შედეგის. და ახლა მინდა კიდევ ასეთი ინფორმაცია მივაწოდო ჩვენს მსმენელს, რომ როგორც არის აი სიგარეტის და კვამლზე სახანძრო მილის მანიშნებელი მოწყობილობა, რომელიც წხაროდეს ყველა ოჯახში. თუკი ორთქლიან ხანძარი გაჩნდა, მაგრამ ეხლა არის და ჩვენ გვიყანია ოჯახში, თუკი გაზმა დაიწყო გამოჟონვა, შესაბამისად ის არის სიგნალი, მაშინვე იქნება სიგნალიზატორი, რომ გაზი გამოდის და აერში გროვდება. ეს ნამდვილად კარგი საშუალებაა დღევანდელ პერიოდში. კი და სასურველია რომ ეს ყველა ოჯახში იყოს. დიახ, ყველა ოჯახში იყოს, უნდა იყოს აუცილებლად. რამდენი ბედური შემთხვევა მოხდა გაზის მოწავლის დროს. და ეხლა გაზქურა, რომელსაც დგას ცხელი საკვები. ეხლა მე წავიკითხე ნანა. უცხოეთში, როდესაც ზოგჯერ საჭირო ხდება ზოგიერთი ოჯახის შემოწმება ადეკვატური არიან თუ არა მშობლები, აი სოციოლოგიური ცნობები. ძალიან ხშირად ხდება იქ, რაც ჩვენთან ის არ არის. ძალიან ხშირად. გასაკეთებენ პირველ რიგში შედიან სამზარეულოში და ნახულობენ, უყურებენ. თუ 4-4-იანია ხო გაზის ქურა, გაზქურა 4 ადგილას ანთია ცეცხლი. თუ უკანა, თუ უკანა არის თავისუფალი, ხოლო მშობელი სადილს ამზადებს წინა ნატურაზე თუ რა ქურაზე, სადილს ანთია ცეცხლი. ასეთი მშობელი ითვლება არაადეკვატურად. ანუ ქვაბი, სადაც ოჯახში სადაც არის პატარა ბავშვი, სადილი უნდა მზადდებოდეს გასკურის უკანას ანათურებს. თქვენ აბსოლუტურად სწორი სიტყვა იხმარეთ, ეს არის ადეკვატურობა. ადეკვატური მშობელი. ეს არის ყველაზე მთავარი. ადეკვატური მშობელი ბავშვის აღზრდის ზოგადად საწინდარია. იმიტომ რომ ბავშვი აბსოლუტურად ყველაფერს უკვირდება მშობელს, მშობელი როგორ აკეთებს, როგორ იქცევა, რას აკეთებს, როგორ მიმართავს, მის გვერდით მყოფს, ან თვითონ ბავშვს. შესაბამისად ბავშვი ერთ-ერთში იმეორებს უკვე მშობლის ქცევას და მშობლის სიტყვებს. ადეკვატური მშობელი ასევე იგულისხმება იმაში, რომ მშობელი როცა პასუხისმგებლობას იღებს ბავშვის აღზრდაზე, მშობლები იღებენ ბავშვის აღზრდაზე პასუხისმგებლობას. ამ დროს, აი როგორ იქცევიან მაგალითად, აი დაუშვათ мама მუშაობს ისეთი ბასრი არაღით, როგორიც არის დაუშვათ ხერხი ან დან ან რაღაც და ამ დროს გადაერთო ყურადღება ტელევიზორთან და ეს ბასრი არაღი დატოვა იმ ადგილზე, სადაც მამამ დია. ადეკვატური დედა კი არელოდება, როდის დედა არელოდება, როდის დაამთავრებს ის ტელევიზორის ყურებას და მერე დაბრუნდება მის გასასწორებლად ან შესანახად, არამედ მიდის, იღებს და ინახავს. ეს არის პასუხისმგებლობა, ეს არის იმით
იმიტომ რომ ორივე ეს გააზრებული აქვს რომ ოჯახში არის პატარა ბავშვი. გარდა ამისა, აი დაუშვათ ალაგებს მშობელი ხომ, ისა დალაგების პროცესში გააღო სარკმელი განიავების თვალსაზრისით. ამ დროს მშობელი აუცილებლად რასაც არ უნდა აკეთებდეს, ყურადღებით არის ბავშვის მიმართ, იმიტომ რომ იცის რომ ბავშვია სახლში, ვინაიდან ბავშვი სარკმელთან არ მიდის. და ბავშვი არის ცნობის მოყვარე. ნანა, მეორე საკითხი, ჩვენ სამზარეულოში ვართ ახლა ჯერჯერობით, გასქურა არის ერთ-ერთი სახიფათო ადგილი. მეორე სახიფათო ადგილი და სახიფათო ნივთი ყოფილა სუფრა გადაფარებული მაგიდაზე. ვინაიდან თუ სუფრა, ხო, სახიფათო არის სუფრა და რატომ? ძალიან ხშირად ახლა იშვიათია რომ მაგიდაზე არაფერი არ გვეწყოს, ხო? მათ შორის ან ვაზახილიანი, ან წყლიცავზე ტოლჩა, ნებისმიერი რაღაც, რომელიც ან ბოლო-ბოლო ცხელი კერძი. ყველაფერი ეს საშიშია, როცა ბავშვი ამ სუფრას მოკაჩავს და ეს სუფრის მოკაჩვა მას ისე გაუაზრებლად, ამას იმდენად გაუაზრებლად აკეთებს და თამაშით აკეთებს, რომ ეს ყველაფერი შეიძლება მის ისო სუფრას რო გამოკაჩავს საინტერესო ნივთის ასაღებად, ეს ყველაფერი იატაკზე დაიყვება. მას ეს გამოცდილება არ აქვს. აქ მხოლოდ იატაკზე არ არის საუბარი, ბავშვი ამ შემთხვევაში საკმაოდ საფრთხეშია. ეხლა თითქოს გარტივია ჩვენასაც რაზეც საუბრობთ, მაგრამ თუ ეს წინასწარ არ იქნა გააზრებული, შეიძლება ძალიან ბევრი ცუდი რამ მოხდეს. ბავშვების ბავშვთა უსაფრთხოება ძალიან დიდი თემა, არა მხოლოდ ჩვენთვის და თქვენთვის ჟურნალისტების და თქვენთვის ექიმებისათვის, არამედ უზარმაზარი ბიზნესია. იმიტომ რომ ვინც უშვებს, უშვებენ, ახლა გამოდის ძალიან ბევრი დამცავი საშუალებები. დიახ, მე აღვნიშნავ და თაროებზე მაგიდის კუთხეზე. თითქოს აი იმიტომ ვთქვით, შეიძლება მეთქი, აი 21 საუკუნე არის ტექნიკის საუკუნე და აქედან გამომდინარე იმდენად კარგი საშუალებებია ბავშვების დაცვისთვის გამოსული, რომ ვითომ არ უნდა ექმნებოდეს ბავშვს საფრთხე, რაც სინამდვილეში ჩვენთან აბსოლუტურად სხვანაირად მეტყველებს. ამიტომ არის დიდი ფული კეთდება ამაზე ღმერთმა შე გოთ, იმიტომ უკვე ეს საჭირო პროდუქცია. იგივე GPS-ები, იგივე ისა ვიდეო კამერები, რომელიც სახელური გამოძვრება, ძვრება სახელური და ინახავს შობელი და ხურავს ფანჯრას, ჩაკეტავს სახელური ძვრება. ესე იგი, თუ ფანჯრის ჩასმის პროცესი არის ოჯახში და კეთდება რემონტი, შობელმა შეიძლება არ იცოდეს, მაგრამ უნდა უთხრას ხელოსანს, იცით, გაითვალისწინეთ, ჩემს სახლში არის პატარა ბავშვი. უკვე ხელოსანმა იცის რა გააკეთოს, იმიტომ რომ ისინი ხელოსნები უნდა მოხდეს. სპეციალისტები ამაში გარკვეულები არიან. მაგიდის კუთხეზე ჩამოსაცმელი წვრილი ასეთი მაგიდის შესაფერისი ფერის არჩევანს კი ასებობს. არის დამცავი, კუთხის დამცავები არის სპეციალური. კუთხის გარდა თითო შუშის კიდეებიან მაგიდაზე ჩამოსაცმელი. ეგეც არის და შუშის დამცავები. რეზინის მაგვარი, ჟელეს მაგვარი კიდევ, რომელიც არ იფშვნება, არ იმსხვრევა, მას აქვს ზემოდან პლიონკა ესეთი, რომელიც იცავს ზუსტად დამსხვრევებისგან, რომ ბავშვი შემდეგ დამპროვისგან აღარ დაიჭრას. ყველა მოზღოლმა იცის და ყველა მანქანის ფობელმა წინა პარპრიზის შუშა არის დაფარული შიგნიდან ისეთი ნივთიერებით, რომელიც თუ გაატარა და დაიჭრა შეწებებულია და აი ასეთივე ფანჯრის მინების არსებობს. თურმე გარდა ამისა არის კიდევ ყურადღება მისაქცევი მწერებისაგან დამცევი ბადეები. ბევრ ფანჯარაზეა, მაგრამ ბავშვი არის ის რომ ზამთარში არ შეიძლება მწერებისგან დამცავი ბადეები სასურველია, ისედაც დასახლებები არ უნდა იყოს ის. რომ ამას ხელს რომ მიადებს, გადავარდება და შეიძლება გადა ყოსა, ამიტომ უნდა იყოს დამცავი გისოსები რკინის გარედან. მაგრამ როგორი? ეს გისოსები უნდა იყოს აუცილებლად ნათელი, უფრო უნდა იყოს ნაზი, ადვილად უნდა იკეტებოდეს, ადვილად უნდა იყურებოდეს, იღებოდეს, აგახსენდეს, რომ შეიძლება სახანძრო დაგჭირდეს ბაი თუ და ამის გახსნა უნდა შეიძლება სახანძროს, დიახ. შუშა ფანჯარზე თქვა და აბაზანა. შემდეგი სახიფათო ადგილი. შემდეგი სახიფათო ადგილი ეს არის აბაზანა. ძალიან ხშირად გამიგია რომ აი დაუშვათ იქ მეფლახს არ უხდება საფენი, აი ეს ფერი თითქოს ამახიჟებს ინტერიერს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ დროს ის საფენი ზუსტად გათვლილია ის რეალურად. გათვლილია ზუსტად იმისთვის რომ აბაზანაში მოხვედრილი სველი წვეთები უკვე სახირო არ ასრიალდება. ფეხი რომ არ ასრიალდება და უჩიგნი აბაზანაში ჩასაფენებიც არის. შიგნით აბაზანასაც აქვს ჩასაფენი ზუსტად რო არ მოხდეს. აი იგივე დაბანის პროცესში რო არასრიალდეს ბავშვი და შემდეგ არ მიიღოს თავის ამ ნებისმიერ ტრავმადიახ. ნანა, ზარი გოგს პირდაპირ ეთერში მოდით, გავიგოთ რითი დაინტერესდა დღეს ჩვენი მსმენელი აი ამ თემასთან დაკავშირებით. გისმენთ? დიახ, გისმენთ. ალო. გამარჯობათ. გამარჯობათ, გენდოცალი. აი თქვენ გადაცემას უსმენდი და ასეთი აზრი მომივიდა. აუცილებელია თუ არა ისწავლებოდეს საბავშვო ბავშვი
სკოლის დაწყების, ბავშვის სკოლის დაწყების კლასების, სლაიდების, ფილმების ან ნახატების საშუალებით, როგორ მოერიდოს ბავშვი ცეცხლს, აი დეებს, უღარეს კალს. დიდი მადლობა ამ სიტყვისთვის. ძალიან დიდი მადლობა კითხვის. აუცილებლად, რა თქმა უნდა, ნანა. დიახ, აუცილებელია. ეს მეგონი პროგრამაში უნდა შედიოდეს. დიახ. აუცილებლად. დიახ, კიდევ არის ზარი? არა. აა, დიახ, გისმენთ, დიახ. აუცილებლად. Алло. А где ორი ზარი გვაქვს? კიდევ გისმენთ? Алло, გამარჯობა. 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 თუ ბავშმა თავი ჩამოვარდა მაგიდის კიდეს და მოძდის ისხლი, აი რა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში? აუცილებლად დიპასუხეთ. აი ზუსტად ახლა ჩვენ ამ თემაზე უნდა გადავსულიყავით. ნანა, ესე იგი, მე მაგალითად ძალიან ბევრი შემეცნებითი ინტერნეტში არის პატარ-პატარა ლექსები, მუსიკებად გაკეთებული, ჩვენი ლაიდების ფორმით, სადაც ნაჩვენებია, აი, დაუშვა ცეცხლთან თამაში ბავშვს რას მოუტანს, არაშედეგი თავდება. გადასვლის გადასვლის პროცესში რას უნდა მიაქციოს ბავშვს ყურადღება, ბავშვმა ყურადღება და გადა თუ არ მიაქცევს ყურადღებას, რა მოხდება? ანუ გესმით, როგორც სოფელში, ისე ქალაქში, სახიფათოა ცეცხლთან თამაში. ამაზე მულტიკები, მულტფილმებია გაკეთებული და არსებობს ასეთი პროექტი. ესე იგი, მე მგონია, რომ განათლების სამინისტრო უნდა სავალდებულო გახადოს. მე რამდენადაც ვიცი, არის რამოდენიმე ბაღი, მე უბრალოდ მშობლებიდან მაქვს ეს ინფორმაცია, თუმცა თუ არ ვწდები, უფრო კერძო ბაღებია, სადაც აი უსაფრთხოების წესებს ბავშვს ასწავლიან. და ეკერა და თამაშები აქვს ზუსტად ისეთი გათამაშებები, რომ აი ვითომ მიწიც რა უნდა გაკეთდეს, ვითომ ცეცხლი გაჩნდა, რა უნდა გაკეთდეს, აი დაზიანდა ბავშვი, როგორ დავეხმაროთ. მე ვიცი ესეთი ბაღები, სადაც თუ არ უჩიოთ მშობლებს, რომ თუ სხვა მათბახში ეს არ არის, დღეს ინტერნეტიდან ყოველას მიუწვდება ხელი, ფეისბუქიდან გამოვიდნენ, შევიდნენ Google-ში, აკრიფონ უსაფრთხოების წესები ბავშვებისათვის, გასართობ შემეცნებითი, უამრავი ასეთი პატარა-პატარა ფილმი არის, დაყურებინოს ბავშვს და თვითონაც ნახოს და შემდეგი შეკითხვა გვაქვს, თუ მაგალითად წაიქცა ბავშვი და მოსდის სისხლი, ან გაიჭრა ხელი, მე მქონდა აგერ ახალი შემთხვევა, ჩახსავდა ოჯახში ბავშვმა ზუსტად ჩამოარტყა თავი და როგორ შევაჩეროთ სისხლის დენა? სისხლის დენა ჯერ აუცილებლად. შეჩერების წესი როგორია? ჯერ შეჩერების წესი, პირველი ზეწოლა, კომპრესია, შემდეგ ვამუშავებთ აუცილებლად ქლორგექსიდინით, ხა თუ ეს არ გეცნობათ, ყოველას აქვს სახში წყალბადის ეჟანგი და ელემენტარულად ამითაც კი შეიძლება დამუშავდეს 3%-იანი. ანუ ეს უნდა იდოს სამზარეულო სიმყოჩი, რომელიც ჩვენ გვაქვს. იოდიც უნდა იდოს, იოდი ან ბეტადინით, შემდეგ დამუშავება. თუ ნახევარი საათი და ცივი, რა თქმა უნდა, თუ ნახევარი საათის განმავლობაში ყველაზე მაქსიმუმი სისხლდენას ვერ ვაჩერებთ, ამ შემთხვევაში მივმართავთ ექიმს. თუმცა აქამდე უნდა შევაფასოთ, რამდენადაც მძიმე დასანახი და ცუდი დასანახიც არ უნდა იყოს, უნდა შევაფასოთ ჭრილობა, რა მხელა არის. შეიძლება სიღმე ჩვენ ვერ განსაზღვროთ არა ექიმის თვალით, მაგრამ ჩვენ განსაზღვრავთ მის სიგრძეს, რამხელაზეა ჭრილობის ნაპირები დაცილებული. ამ შემთხვევაში, როცა არის უკვე 4 სანტიმეტრზე მეტი, აუცილებლად უნდა მიმართოთ სიგრძე ჭრილობის. და ნაპირები 7 მილიმეტრი. თვითონ ნაპირები სანტიმეტრად მილიმეტრი, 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 ა სანტიმეტრი თუ უკაცრავად, მილიმეტრი რა თქმა უნდა. 4-5 თვითონ ნაპირები 7-8 მმ. თუ არის დაცილებული, თუ არის დაცილება ამ შემთხვევაში, სპირი თუ გაცილებულია 7 მმ. აუცილებლად ჩვენ აღარც ველოდებით უკვე რა თქმა უნდა ნახევარსაათს და სისხლის გაჩერებას ჩვენ მიმართავთ ექიმს. ესე იგი, თუ ჭრილობის ნაპირები დაშორებული ერთმანეთისგან 7-8 მმ და 2 სანტიმეტრი გრძელია, ეს აუცილებლად 4 სანტიმეტრი. 4-4 ნანა, კი მაგრამ ეხლა ვინც ეხმარება ბავშვს, ხელები იმ დროს უფთა აქვს, მე ვფიქრობ, რომ ხელის დაბანას ვერ მოასწრებს ალბათ პირველ რიგში მშობელი, ხო? იმ ცოტას თუ კარგია თუ მოასწრებს, მაქსიმალურად, მაქსიმალურად მაინც უნდა ვეცადოთ ელემენტარულად გადავიბანოთ. თუ ეხლა რა თქმა უნდა იმ პროცედურას, რომ 30 წამის განმავლობაში ჩვენ საპნით ვერ ვიმუშავებთ ხელს, მომენტალურად გადავიბანოთ მაინც ხელი, რომ არ მივიდეთ პირდაპირ ქუჩის ხელი. ადგილი არ არისო გავასუფთა 20 წლის ჭავლი. რა თქმა უნდა, უნდა დავაწვინოთ ბავშვი, აუთო მოვბანოთ ჭრილობა და კარგი დაბანის შემდეგ 72%-იანი სარეცხვის საპონი. ამ შემთხვევაში ხა ძალიან ძნელია, აი ესეთ მდგომარეობაში საპონი ვეძებოთ 72%-იანი, იქ ხელი 30 წამი ვამუშაოთ, ეს საკმაოდ ხა მოსაყოლა ძალიან ადვილია და სარჩევად, მაგრამ ძალიან ძნელია იმ მომენტში დაბნეული მშობლისთვის, რომ ეს ყველაფერი გაიაზროს ელემენტარულად ხელის გადაბანა და ნე
ნებისმიერი ტიპის საპონი, რომელიც გვიდებს აბაზანაში, აი იმ საპნით ჩამობანვა ჭრილობის და შემდეგ უკვე რაც გვაქვს წყალბადი ზეჟანგი, როგორც უნდა. თუ არა და ჩავდოთ ხუთში 72% ანი საპონი. ეს უნდა ქონდეს აუცილებლად. აუცილებლად. და სტერილური კომპრესია დავადოთ და კომპრესია და შემდეგ უკვე თუ კოსმეტიკური დეფექტი შეიძლება დარჩეს. აუცილებლად განსაზღვროთ კიდე რა ადგილია, სახის რა ადგილია. თუ ისეთი ადგილია სახის, სადაც შეიძლება დეფექტზე ვიფიქროთ, აუცილებლად მიმართოთ მაშინვე ექიმს, იქ უკვე აღარც ჭრილობას უყურებთ ჩვენ და აღარც სისხლდენის გაჩერებას. გარდა ამისა, თუ ძალიან ჭუჭყიანია ჭრილობა, ანდა თქვათ არის ნაჩხვლეტი ლურსმნით. და რა თქმა უნდა შეიძლება არ იყოს, ეხლა ესეც განვიხილოთ ზუსტად, შეიძლება არ იყოს ჭრილობა დიდი, შეიძლება არ იყოს ისეთ ადგილზე, სადაც კოსმეტიკურ ჩარევას საჭიროებდეს, მაგრამ უკვე გამოჩნდა ეს მომენტი, რომ არის ჭუჭყიანი საგნით მიყენებული ჭრილობა, ნაჩხვლეტი. ჩვენ ამას დავამუშავებთ, მაგრამ აუცილებლად უკავშირდებით ჩვენს უბნის პოლიკლინიკას, სადაც ბავშვი არის რეგისტრირებული, აუცილებლად განსაზღვრათ, როდის გაიკეთა ბოლო ვაქცინა. რამდენი დღეა ვაქცინა? 72 საათი. პირველ 72-დან 72 საათში უნდა გაკეთდეს ტეტანუსის. თუ არ არის აცრილი, თუ არ არის აცრილი, ან თუ აცრა არის გაკეთებული 5 წლის წინ. ანუ 5 წელი აცრიდან გასული და მეტი, 5 წლამდე არ ჭირდება. 5 წელი და მეტი უკვე აუცილებელია ამის გაკეთება. 30 წუთზე მეტი თუ არ გაჩერდაო თქვენ მზადეთ, მაშინაც მივდივართ ექიმთან და მიდი რომ მაინტერესო, შეიძლება ჭრილობა გაჩნდეს ოჯახი იმის რაიმე ცხოველისაგან, რომელიც ყავთ ოჯახში, მაგალითად ძაღლმა უკბინა. აქაც ზუსტად კატამ დაჩხაბნა. გასაგებია, აქ აუცილებელია პირველ რიგში ცხოველის გამოკვლევა იმ კუთხით, რომ თუ შინაური ცხოველია, რა თქმა უნდა, მშობელმა იცის ის მას როგორ აქვს ჩატარებული აცრები, რა თქმა უნდა, ცხოველს აცრები, ასევე უკავშირდებით ტეტანუსის თვალსაზრისით მაინც ჩვენს უბნის პოლიკლინიკას და იქაც გავარკვევთ როგორ არის ჩვენი აცრების კალენდარი გაკეთებული და ამის შემდეგ უკვე ექიმის ჩარევით და არა მარტო თქვენი გადაწყვეტილებით, ექიმის ჩარევით და ექიმთან კითხვით შეგვიძლია უკვე დავგეგმოთ შემდეგ, ჭირდება ვაქცინაცია, ტეტანუსია ეს თუ დაუშვათ შრატის იმის მწოფის ვაქცინა თუ ამ ჭრილობას ხარ ჭირდება ძაღლის ნაკმე ჭრილობას მაინც აუცილებლად ჩვეულებრივად დამუშავება ჭირდება სახლის პირობებში, თუ რა თქმა უნდა ჭრილობა არის დიდი, იქ ნაგლეჯია, ამოგლეჯილი ხო, აუცილებლად ჭირდება უკვე ექიმის დახმარება. ნაჩხავს ნამდვილად არ ჭირდება გარდა იმისა, რომ გაირკვეს ბავშვის ვაქცინაცია და ცხოველის ვაქცინაცია. გარდა ამისა, კიდევ მე მგონია, რომ ექიმთან უნდა წავიყვანოთ აუცილებლად ბავშვი, თუ ფიქრობთ, რომ ჭრილობაში რაიმე უცხო სხეული არის ჩარჩენილი სიღრმეში. კი, აი მოდი განვიხილოთ ეს მომენტი, დაეცა ბავშვი, დავარდა ბავშვი და დაუშვათ კიდური ან რაღაც და აქვს კიდურზე აქვს ჭრილობა, მაგრამ სავარაუდოდ ეჭვი გვაქვს, რომ ამ ჭრილობაში არის ჭრილობა ან რაღაც ისეთი პატარა უცხო სხეული, რომელიც ვიზუალურ თვალით არ ჩანს. ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს, ვინაიდან თუ ბავშვი ხელით ზეწოლით ტკივილს ძალიან მკვეთრად გამოხატავს და უნდა ვიფიქროთ, რომ იქ რაღაც არის. იქ რაღაც არის და ამ შემთხვევაში ეს უნდა ნახოს ქირურგმა. იქ ჩაერევა როგორც საჭიროა და რა დონეზეც საჭიროა. ახლა ჩვენ ზარზე გველოდება მსმენელი, მაგრამ მანამდე ნანა მინდა კითხო. იოდით და ბრილიანტის წვანე ზელიონკას რომ უწოდებენ. ეს ზელიონკა ამოღებული ხო ხარო და ამოიღეს, თუმცა ზელიონკა საკმაოდ კარგად აღიშვება. რატომ არ შეიძლება იოდით ჭრილობაში ჩასხმა? იოდის ჭრილობაში ჩასხმა ზოგადად არც ზელიონკის ჩასხმა არ შეიძლება, ვინაიდან მხოლოდ ნაპირები. მხოლოდ ნაპირები, იმიტომ რომ ჭრილობაში ვასხავთ, ანუ მხოლოდ ქლორგექსიდის, მხოლოდ ქლორგექსიდის ან წყალბადის ზეჟანგს. და კიდევ ერთი, რატომ ამოიღეს ეს ბრილიანტის მწვანე? იმიტომ რომ ბრილიანტის მწვანე ძალიან ხშირად აკეთებ და სწრაფად აპკს ზემოდან ფულს და ძალიან ხშირი შემთხვევები იყო, როცა შიგნით მიდიოდა ინფექცირება. ანუ მშობელმა ვერ გაასუფთავა კარგად ჭრილობა, პირდაპირ წაუსვა ეს ბრილიანტის წონი
ბრილიანტის მწვანემ ძალიან მალე კვირის შეკრა და გააკეთა აპკიზემოდან, ჩვენ რო ფუფხს ვეძახით და იმის ქვემოთ მიდიოდა უკვე ანთებითი პროცესი ჯირკოვანი ინფიცირებული ინფექციით გამოწვეული. ეს იგი მოდი შევკრათ ახლა ჩვენი ეს ნაწილი, ესე იგი ბავშვს აქვს ჭრილობა, სასწრაფოდ შესაძლებლობის მიხედვით ვიბანთ ხელს, კომპრესიით, ხელის დაჭერით ვაძერებთ სისხლის დენას, შემდეგ საზღვრავთ როგორი ჭრილობაა, წავიყვანოთ თუ არა, სად არის და როგორი ტიპისა. ამის შემდეგ ვიღებთ იოდით ვასუფთავებთ ნაპირებს და ჭრილობაში ვახსნათ იოდით ან ბეტადინით დღეს ერეკისის 3% ახსნარს ან ქლორდექსიდი, ანუ რომელიც გვექნება ვინასტია, ესე კარგად ჭრილობა, კარგად ასუფთავებთ, ანუ სანაცეს ანტისეპტიკია კარგად უფრო სერილური და თუ ძალიან დიდი არა და შეჭერდა ჭრილობა, მე ფიქრობ ჯობია ცოტა ჰაერზე იყოს, უფრო მალე შეხორცდება ვიდრე დაეწეპოს შემდეგ ის მარლა. არა, ჭრილობას მაინც ეს არ არის დამწრობა, შესაბამისად ჭრილობას უფრო შეხვევა უხდება. არ მიეწება, მე რე ეგ არის საშინელება, ბავშვობიდან მახსოვს მიწებებული ბინტი ფეხზე. მე მე წყალსაც ხარდნენ და მორბილებულიყო, ის მომძვალიყო და მე ძალიან ნერვიულობდი. მაგრამ შეხვევები ხომ აუცილებელია, ეს ცოტა ხნით შეიძლება, მაგრამ ხანს არა. ნუ აქ ბავშვია საუბარი, რა ასაკიც არის ბავშვი, რამდენად არ დაიბინძურებს იმ ჭრილობას მეორადაც. არა, არანაირი სტრეპტოციტი, არანაირი მალამო. უნდა იყოს მშრალად. უნდა იყოს მშრალად. მხოლოდ ანტისეპტიკები დამუშავებული. კარგი, ნანა ზარი გვაკვირდა პირეთში, გისმენთ? დიახ. ალო. გამარჯობათ. გამარჯობა. ჩვენი მეზობლის ბავშვი აუფერდა სახალხო შუშხურა. ძალიან ძიმეთ ხმა. თითები დაეწვა. მთელ ეს სადარბაზოში ვიწვიყავით, არავინ არ იცოდა რა გაგვეკეთებინა. ერთმა ისიც თქვა, სოდა დავაყაროთო, მაგრამ ბოლოს ცირწყალში შევაყოფინეთ ხელი. აბსოლუტურად. სწორი, აბსოლუტურად სწორი გზა აღირჩევია დასახმარებლად. მოდით ახლა მაშინ მოვყვეთ ჩვენ დამწყებში შემთხვევაში. დიახ, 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 დიახ. გისმენთ? დიახ. როგორ მოვიქცეთ დამწრობის შემთხვევაში? ეს კითხვა დავსვენეთ. დამწრობის შემთხვევაში ხო ძალიან ახალი წლები მოდის, საკმაოდ მძიმე თემაა, მინდა გითხრათ ეს შუშხუნები. ამისთვის კიდე ერთი და ცხელი კერძები, იმითაც შეიძლება დავწუნდო. დიახ, მშობლებს მინდა ზუსტად ეს ყურადღება გაამახვილონ ზუსტად იმაზე, რომ როცა ესეთ მაშხალებს, შუშხუნებს და რაღაც ასაფეთქებლებს, ასველებებს ყიდულობენ, აუცილებლად მიაქციონ ყურადღება ვადას, აუცილებლად მიაქციონ ყურადღება დეფექტს, ხომ არ არის აი ჩვენ რო ვეძახით ბრაკს ესეთი, იმიტომ რომ ნებისმიერ შუშხუნას თავისი გზა აქვს, აი ეს როგორც აღარ მიმართულება აქვს თავისი, რა მიმართულებით უნდა გავარდეს და ძალიან ხშირი შეხება ყოფილა, რომ ხან გვერდით და ხან აბსოლუტურად იცვლის შემდეგ მიმართულებას და ძალიან ცუდად მთავრდება. ამიტომ მიგწერია, რომ როგორც კი ანთებთ, უნდა მაშინვე მოშორდეთ ამდენი მეტრით. დიახ, და ერთ ვიტყვი, რომ პატარა ბავშვის ხელში დაახლოებით, აი მე ვიტყვი ალბათ მინიმუმ 6 წლამდე ეს არ უნდა არსებობდეს. არ 6 წლის შემდეგ მე ვფიქრობ ახლა. არ უნდა არსებობდეს. ახლა 6 წლის შემდეგ ბავშვი, ნუ იმასაც გაჩნია, რომ უბრალოდ აზრიანია, შესაბამისად იცის მან როგორ უნდა გააკეთოს. ახლა შემთხვევისგან მართლა არავინ არ არის დაზღვეული, მაგრამ მეტნაკლებად იცის როგორ რა უნდა გააკეთოს. მაგრამ ძირითადად ეს შუშხუნები არის გათვლილი იმაზე, რომ მიწაში უნდა ჩარჭო და ფითილის მოკიდებიდან შემდეგ უნდა 5 6 7 წამში უნდა მოსცილდე 2 5 და უფრო მეტრი გააჩნია. რომ ხელა შუშხუნა მანძილზე. ეხლა რაც შეეხება დამწრობას, ხომ როგორც ქალბატონმა ბძანა, ამ შემთხვევაში აუცილებლად და რაც წორი გაუკეთებიათ, ეს არის ცივი წყალი. რაც შეიძლება დითხას. ვინაიდან დამწრობის დროს ჩვენ კი გონია, რომ ვითომ რაღაცას წაუსმებ ზემოდან, სამაგეროდ დამწრობას ეს აქვს ხურალე და ღვივდება და ქვემოთ ჩადის უფრო და ანუ ის კი არა, რომ ვაჩერებთ პროცესს, პირიქით მიდის პროცესი, ამიტომ ცივი წყალზე რაც შეიძლება დითხანს უნდა გავაჩეროთ ადგის ადგილი, რა ადგილიც არის დამწვარი. და შემდეგ ეგრევე გადავიყვანოთ დამწრობის ცენტრში და მიმართოთ ექიმს. და არავითარ შემთხვევაში ეს ზეთის მალამოები არა ნამდვილად არ არის საჭიროს სუბიქი დამწრობა. თუ ვინმე სახლში აქვს იმ მომენტში დაუშვათა ის დამწრობის მალამო, როგორც არის უზნაძე მჭედლის შვილის და ესეთი რაღაც მალამოები, უშუალოდ დამწრობის, ეგეც ვიცით, რომ ორი ტიპის არის ჭრილობის და დამწრობის და შემთხვევით აღმოაჩნდებათ, აი და რა თქმა უნდა თუ სასტრაფოც იგვიანებს და ბავშვი ვერ გადაყავთ ესე სტრაფად, შეიძლება მე რამოდენიმე წუთის შემდეგ დაახლოებით
ათი წუთი რომ ბავშვს ხელი ექნება აი მცივ წყალზე უკვე გაგრიწყლით გაგრილებული შეიძლება მე რო გადაუსვათ შეიძლება დამწოლების გავაკეთოთ ჩვენ შევახსოვროთ რომ ესო სამზარეულოში რომ გვაქვს ეს სპეციალური სამედიცინო პირველი დახმარების ხუთი იქ ჩავაგდოთ ეხლა რომ იყოს რა თქმა უნდა ეს მალამოთი თუ არა ბევრი ნაირნაირი კაფეები იყიდება აფთიაქში რომ მიმართოს ექიმს რაღაცა კაფე არის კაფეები ესეც იყოს იმ სამზარეულოს პირველი დახმარების ხუთში აუცილებლად კიდევ გვაქვს ერთი ზარი მოდით უპასუხოთ ნანა ალო ალო გამარჯობა გამარჯობათ ეცეც რა მაინტერესა აი ხშირად ხშირი შემთხვევა ისეთი როცა ბავშვები თამაშობენ და ერთმანეთს აყრიან ქვიშას აი თვალში რომ მოხდეს ქვიშა იმ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცეთ წყლით გამოურეცხოთ თუ სასწრაფო ექიმთან და კიდევ არის გონი ჩვენთან ზარი პირდაპირ ეთერში თუ შეიძლება შემოუშვით და ჩვენ გვაპასუხოთ ორივე ზარს გისმენთ ალო და კიდევ კარგით გასულია მომ დიახ. აი ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ, როცა დაუშვათ ბავშვები თამაშობენ ქვიშით და ერთმანეთს სახეში აყრიან ამ ქვიშას და ეს შეყრილი ქვიშა მოხვდება თვალში ბავშვს, ხო? ამ შემთხვევაში აუცილებლად გამოურეცხავთ თვალს, ეხლა იქ შეიძლება არ ფიზიონორმი ქონდეს და ესეთი რაღაცა ხსნარები, თუმცა წყალი აუცილებლად აქვს ყველა მშობელს, ხო? წყლით გამოურეცხავთ თვალს ჩეულებრივად, აი დაუბანთ კარგად სახეს, მათ შორის თვალზე შეცხმით გამოურეცხავთ თვალს, შემდეგ ვაკეთებთ თუ ბავშვი ამბობს რომ აი მეწვის მткиვა ვაკეთებთ ესეთ რაღაცას ზემო ქუდუდოს გადმოვიტანთ ქვემოთ გავაჩერებთ დაახლოებით 9:30-ის განმავლობაში ნახევა თუ მაგასაც არ გააკეთებს ესეც კი უკვე საკვარისია 9:30 და შემდეგ ისევ გაუწმინდავთ ნაზად იგივე წყლით შემდეგ მიმართოთ ექიმს უკვე თუ კი შემდეგ თუ ბავშვი მაინც ექნება წვის შეგზნება ან ექნება ისეთი შეგზნება რომ აი თვალში რაღაც მაქვს უცხო სხეულის შეგზნება თვალში ამ შემთხვევაში უკვე მიმართავთ ნანა მაგრამ სავარაუდოდ ეს ძალიან ხშირად შველის ხოლმე და ეხლა ჩვენ აქამდე ძალიან პრაქტიკულ საკითხებზე საუბრობდით მაგრამ მოდით ადეკვატური მშობელი ვახსენეთ ჩვენ დასაწყისში და იმაზეც ვისაუბროთ თუ ამ ადეკვატურმა მშობელმა როგორ აღზარდოს ბავშვს ბავშვი ისე რომ ტრაგედია არ დატრიალდეს ოჯახში როგორ უნდა აღზარდოს მე თქვენ გეკითხებით უნდა შექმნას უსაფრთხო გარემო ბავშვისათვის ან რბილი ოთახი სადაც უკვე ყველაფერი გათვალისწინებულია თუ უსაფრთხო გარემო ბავშვის განვითარებისათვის აი რა განსხვავება ამას შევახოთ საფრთხეს ბავშვი რბილი ოთახი იმიტომ რომ როდესღაც მაინც მივა დანასთან და გაიჭერს აუცილებლად იმიტომ რომ ბავშვი უნდა გავიდეს გარემოში არ შეიძლება გავზარდოთ ბუმბულში ბავშვი მათ შორის აი ესეთი გამოთქმა ზუსტად რბილი ოთახი სადაც ზუსტად ისე შეუქმნით გარემოს რომ აბსოლუტურად ბავშვმა არაფერი არ ივნოს სამაგერო მან არიცის არიცის ზოგადად საფრთხეები რაც არსებობს მისი იმ ოთახიდან გასვლის შემდეგ და ესეთი ბავშვი ძალიან საშიშია ანუ ეს ოთახი ხო ძალიან საშიშია სკოლაში გაწირებითა თუ ახსენებთ პირობითია რა თქმა უნდა პირობითია ასეთი გარემო სადაც ყველაფერს გაითვალისწინებ მაგრამ ბავშვს არ ასწავლი აი წამდი ასაკში მაგალითად რას ვაკეთებთ ბავშვს რომელსაც ეშინია ვიცით რომ საშიში არის ცხელი წყალი ხო ცხელი ჩაი ადუღებული წყალი სიტყვით ნათქვამი ჯერ ბავშვმა აუცილებლად უნდა იცოდეს სიტყვა არ შეიძლება და ეს არ შეიძლება ბავშვისთვის უნდა იყოს გააზრებულად მისაღები წლამდე ასაკშიდაც კი და ეხლა როგორ დაუშვათ ბავშვს ეუბნებით არ შეიძლება მაგრამ ის იწევს აი ცხელი ადუღებული ჩაისკენ და წყლისკენ ხო ან გამათბობლისკენ რომელიც საკმაოდ ცხელია ხო იმ შემთხვევაში ნუ რა თქმა უნდა თუ რა არ დავწავთ და არ დავაზიანებთ ისე ბავშვს ჩვენ უნდა მიუშვათ ბავშვი ზომიერად, ზომიერების ფარგლებში მოვაკიდები ოდნავ გავასინჯოთ ზუსტად ის ადუღებული მიცოდეს რას ნიშნავს ეს სიტყვა მიცოდეს რა არის ცხელი წყალი და ეს არ შეიძლება რატომ იყო ეს სიტყვა მისთვის ნათქვამი ანუ გაფრთხილება და პრაქტიკულად გასაჯვა ერთად უნდა შეიძლება არ შეიძლება საშიშია
აი ეს ბავშვი აღო ისწავლის რომ სიყვარული არ შეიძლება ნიშნავს ძალიან ხშირად ეხა ჩვენს ყველა ოჯახში იზრდება ბავშვი და ყოველს თავისი გამოხდევის ფუა ის ცია და ასე შემდეგ არ ახუდი არ ჩამოხდი არ ჩამოვარდა თვითონ ბავშვი მაიციან უკვე სიტყვები თავისივე ენით გამოთქვამენ ზუსტად რომ ის მისთვის საშიშია ეს არის წლამდე ასაკის ბავშვი რაც შეეხება ეხა წლინახევრიდან სამ წლამდე ეს არის პერიოდი ზუსტად რომელიც ყველაზე საფრთხილო პერიოდია ზოგადად იმიტომ რომ ბავშვი არის ძალიან ცნობის მოყვარე, ყველაფერი აინტერესებს, შესაბამისად საფრთხეც ძალიან ბევრი ემუქრება. ამიტომ იგივე გადასასვლელზე, იგივე სათამაშო მოედანზე, იქ როცა დედას ბავშვი ყავს ბაღში გაყვანილი, ხო? ბავშვმა უნდა იცოდეს, რომ ესა იმის შემთხვევაში, როცა მას ბურთი გადაუარდება ან რაღაც სათამაშო გადაუარდება, დედის ისე არ უნდა იმ მანძილზე არ უნდა დაშორდეს დედას, რომ დედას ვეღარ ხედავდეს. ეს ერთი. გადასასვლელზე აუცილებლად უნდა მოკიდოს დედას ხელი და ისე უნდა გადავიდეს. აი, ანუ ზეხან მე ვთქვი ესეთი რაღაცა, რასაც ჩვენ გავაკეთებთ, ანუ არის ორი ადეკვატურად იქცევიან ბავშვები და ჩვენ ძალიან ცდილობენ ბავშვები ჩვენ დაგვემსგავსონ თავიანთი ქცევებით. ამიტომ კარგად დავფიქრდეთ ხოლმე ნებისმიერი ქცევის დროს, მით უმეტეს ამას როცა ვაკეთებთ ბავშვის თანდასწრებით. ნანა, ორნაირი უსაფრთხოება არსებობს. ეს არის საბაზო უსაფრთხოება და უსაფრთხო გზა ზრდა განვითარება. ორნაირი უსაფრთხოების წესები არსებობს. ესე იგი, უსაფრთხო საბაზო უსაფრთხოებაში რაშედის? ეს არის ზუსტად. საბაზო უსაფრთხოებაში შედის ზუსტად ეს, რომ გადასასვლელი. ეს არის შობლის გასათვალისწინებელი. საბაზო უსაფრთხოება ყოველთვის არის შობლის მიერ გასათვალისწინებელი საკითხები. ესე იგი, რო არ უნდა რაც გვებზანეთ, არ გადავიდეს ქუჩაში ხელის მოკიდების გარეშე უნდა დედასთან ერთად ეს დაუწერელი კანონი უნდა იყოს მისთვის. არ უნდა აიღოს ხრიდან მოწოდებული. ქუჩაში არ უნდა გავიდეს სახლიდან მშობლის უჩინარად. იყარებიან ხანდახან ბავშვები. ეს არის მშობლის საყურადღებო საკითხი. მჭიდროდ დახურული დამაგრებული ინტერიერის მძიმე ნივთები, ტელევიზორი, აკვარიუმი, წიგნის თარები, კარადა და ასე შემდეგ. ეს რაც უნდა გაითვალისწინოს საშიში. გაყვანილობის უსაფრთხოები აუცილებლად უნდა იყოს დახურული. სპეციალური ზია ან უნდა იყოს მაღალზე თავიდან და როვერ მისდეს ბავშვი თუ არა და არსებობს სპეციალური პლასტმასის ჩასარჭოები რომელსაც აი ამ რა ქვია დენსკვიჩი შევაერთებთ და იქ ბავშვი ვერაფერს ვეღარ ჩავწყობს უსაფრთხო გადაადგილების შესაძლებლობა ბინაში რომ არაუსრიალდეს ფეხი ბავშვს უნდა ისეთი არ უნდა კონდეს შეფერხებები ოთახიდან ოთახში გადაადგილების დროს ანუ ის ნივთები არ უნდა კონდეს ისე დაწყობილი რომ ბავშვმა მამოძრაობის დროს რამე ტრავმა არ მიიღოს და უშად ან დაჯახების შედეგად ან ფეხის წამოკვრის შედეგად და ან კიდევ აცურების შემთხვევაში ის რაც თქვი ჩვენ ამაზანაში და ასევე საბაზო უსაფრთხოებაში შედის უსაფრთხო შინაური ცხოველები ვილაპარაკებს ცხოველებიც უნდა იყოს აუცილებლად დაცული აცრილი საყოფაცხოვრებო ქიმია და წამლებთან წვდომა არ უნდა კონდეს ბავშვს და ქიმიური საშუალებები რომელიც არ უნდა იყოს ახლოს და ასევე და გამოიყენოს ბავშვებისათვის რომელიც ასევე საბაზო უსაფრთხოებაში შედის მშობლის კუთხით. ანუ რა, რომ უჯრაში კარები უჯრაში არ უნდა მოყვეს ხელი ბავშვს. დიახ, საერთოდ უჯრა, რომელიც არის დაბალ სიმაღლეზე დადგმული, არ აუცილებლად უნდა იკეტებოდეს. განსაკუთრებით უჯრა, სადაც შეიძლება ჩვენთვის ან ბასრი ნივთი იყოს, ან ჩასაყლაპი ნივთი იყოს, პატარა-პატარა რაღაც ელემენტები, რომელიც შეიძლება ბავშვმა მოიპაროს და ჩაყლაპოს. იყიდება სპეციალური ისეთი საშუალებები, რომელსაც ჩამოაცმენ უჯრას და უჯრა არც გაიღება და არც დაიკეტება ზედმეტად, მაგრამ თუ ასეთი საშუალება თქვა ვერ ელემენტარულად ჩაკეტოთ. ასევე უჯრები, დიდი უჯრები ეხლა საკმაოდ არის ცნობილი, რომ გვაქვს უკვე კარადებზე დიდი უჯრები, სადაც თვითონ ბავშვი შეიძლება ჩაჯდეს და დიახ, სადაც შეიძლება ბავშვი ჩაჯდეს თვითონ უჯრაში და შესაბამისად ამით კიდე ტრავმა მიიღოს, დაიხუროს უჯრა და შესაბამისად ბავშვმა ტრავმა მიიღოს, როგორც ფსიქოლოგიური, ასევე შეიძლება უკმარისობაც, ჰაერის უკმარისობაც დაემართოს და ძალიან ცუდადაც დამთავრდეს ეს მომენტი. და ახლა მოდით გადავიდეთ საბაზო უსაფრთხოება ბავშვების მხრიდან. ეს არის გარკვეული წესების ცოდნა. დიახ, ბავშვმა უნდა იცოდეს, ბავშვმა უნდა იცოდეს. აი როგორ წეხან ვთქვი რომ ფრთხილად და გაჭირდება ორი სიტყვა.
ფრთხილად და გაჩერდი. ეს იმას ნიშნავს, რომ როცა მშობელი ეუბნება ფრთხილად, ეს იმას ნიშნავს, რომ იქ საშიშია და მას არ უნდა მოკიდოს ხელი, ან არ უნდა გადავიდეს და ასე შემდეგ. და შემდეგ დააჩვენოს. ეს უნდა აჩვენოს. როგორც რატომ? კი, იმიტომ რომ ბავშვი უკვე წლამდე არ ითხოვს ამას, მაგრამ წინახევრიდან სამ წლამდე, როგორ თქვი, ბავშვი უფრო განვითარებულია მისი აზროვნება, მისი გონება შესაბამისად კითხვაზე პასუხს ითხოვს. რატომ? და ბავშვს აუცილებლად უნდა აუხსნათ, რატომ არის საშიში, ესაც თუ ის ნივთი, თუ ესაც თუ ის ქმედება. თუ თვალსაჩინოდ ვაჩვენოთ. კი, ასევე უნდა იცოდეს ბავშვმა, რომ სხვისი ქუჩაში სხვისი მოწოდებული საკვები არ უნდა აიღოს დედის ნებართვის გარეშე, არ უნდა გადავიდეს ქუჩაზე დედის ნებართვის გარეშე, არ უნდა მოშორდეს თამაშის მომენტში დედას დაახლოებით, იმანძილზე ვერ ხედავდეს და ეს მომენტები ბავშვმა აუცილებლად უნდა იცოდეს. რა შეეხება აი მე მინდა აქ ჩავამატო, რომ აი თქვენ მზანეთ ეს ორი სიტყვა ასდეკ და ფრთხილად. დიახ. თუ ბავშვი მაგალითად აპირებს პირში ჩაიდოს მიწიდანაღებული კანფეტი ან ნაგვიშოდრო და ამოიღოს რაღაცა ხილი და გაიქა აქ ანუ პირში, ან თუ ეს არის ალუბალი კონიაკიდან ან ხელები დასრული აქვს, თქვენ თვითონ მიხვდებით, ეხლა რითი არ ვახსენებ, ვამბობთ სიტყვას ფრთხილად და შემდეგ მოხსნით. და ეს სიტყვა უნდა ჩასდეს ბავშვის გონებაში განმარტებასთან ერთად, არ აუცილებლად, როცა საუბრობ, მაინც არ მოქმედებს. წლიდან უკვე ზემოთ ასაკის ბავშვებს. დიახ, და მგონი ზარი გვაქვს არა ეთერში? მიმართავ ხმის ერთო, ზარი გვაქვს ხომ ეთერში? ალო, ზარი გვაქვს ეთერში? გვაქვს ზარი? არა, აღარა გვაქვს ზარი. ნანა, ვაგრძელებთ, ესე იგი ფრთხილად პლიტა ცხელია, შემოუარე, შეიძლება ჩაგილვარდეს ფეხი და ასე შემდეგ. ტანჯისრაფაზე არ თამაშობენ, შეიძლება გადავარდე და მაშინ ყველა ის ადგილების გადასბავშვა არ უნდა ითამაშოს. ჩვენ ერთად ვეუბნებით, ის უნდა იყოს გამყარებული პრაქტიკული ჩვენებით. კარგით, ნანა, მე კიდევ აი ესეთი ჩვენი დრო უკვე ამოიწურა, ძალიან ბევრი რამ და მე მგონი მშობლები დღეიდან კიდევ ამაზე დაიწყებენ ფიქს, მაგრამ ერთი არაჩვეულებრივი გამოთქმა აქვთ ჩინელებს, ანდაზა ასეთი, რომ მიეცით ადამიანს ერთი თევზი და ის მიიღეს მთელი ზღვის სარჩოს და მიეცით ადამიანს ასწავლეთ ადამიანს თევზის ჭერა და ის მიიღეს მთელი ცხოვრების სარჩოსო. აი სწორია და სწორად თუ გაზრდით შესაბამისად სწორად აღზრდილი ბავშვი უსაფრთხო გარემოში გაზრდილ ბავშვს ნიშნავს. ყოველ შემთხვევაში ჩვენ დღეს ფიქრის საბამი მივესით მშობლებს. თუმცა შემთხვევისგან ნამდვილად არ ვართ დასხვეული. ახალ წელს, დამდეგ ახალ წელს ულოცავ ჩვენს მაგალითს. ბედნიერი და მშვიდობიანი წელი ქონოდეს. ბედნიერი და მშვიდობიანი წელი ქონოდეს. ახალი ახალი წელი ჩვენი ბავშვების სახელზე. ბარაკამისის ჩვენ ზერს და ჩვენს ოჯახს. ჯანმრთელობა და ბევრი ფული, ყველაზე კარგი სურვილი მე მგონი და ბედნიერება, რა თქმა უნდა. გადაცემას მანანა მახარაძე უძღვებოდა პირდაპირ ეთერში კონსულტაციას პედიატრი ნანა ტეფნაძე გვიწევდა. ხმის რეჟისორი ინგა გურგენაძე, რედაქტორი ფათი თევდორაშვილი გახლდათ. მომავალ წლამდე გემშვიდობებით. მშობელთა სკოლა.